ეს ძალიან მიშლის ხელს რა, წესიერად ვერ მივდივარ და კიდევ ერთი ლუქს გარდენის პროდუქტი გამოვიყენოთ. <laughs> გამოვიტანოთ ეხა პატარა ხელის ელექტროხერხი და ამ ტოტებს, რომელიც გადმოშვერილია, მოვჭრი უცბად. მე ადრე მეგონი ვიდეოში ვაჩვენე ამის დაგრძელება. აი ესეთი დაგრძელება. როგორც ხედავთ, ხე არის აქ წაქცეული, როგორც ჩანს, იქიდან მოტყდა და აქეთ გადმოვარდა. და ეს გასასვლელი ჩახერგილია, ეხა ეს ხელით რო არ შევძვრე, ვეცდები რომ ამითი ჩამოვხერხო და გავიყვანო გზა. ხერხიც რა თქმა უნდა არის Lux Garden-ის ბრენდის, ასე რომ თუ ვინმეს მოგინდებათ, ეგრევე Facebook-ზე შეგიძლიათ ნახოთ Lux Garden-ი პირდაპირ და მიწეროთ მათ, ან host G-ზე შეხვიდეთ და ადგილზე მოგიტანენ უფასოდ.